შემოკ არ ენახო მიხვდეთ რა გასაც მოვაპირებდი თო შემო გითხრა დოლის დაბადებით ჯრამე ტოპის მე ვერ მოვდივა თო გითხრათ იმ ნამიოკი ჩაგირთვა ясნია თო მე რაღაც ამის წნავ რა თქმა უნდა ვიცი ჩემი დედა მას ტელეფონში რომ მეწერი ხარ და ისო ჩემი დედა ტელეფონში არის ცივინები წერია თო ჩემი დედა ეგ რა თქმა უნდა აი ბიჭო ჩემი დედა მას ეცობაში გურდულში თუ რაღაც შენ ჩემი დედა ჩემგან არ გესია რომ მე შენ ტელეფონში ვიღე შენ რო ტელეფონში ვიღე რა უნდა გითხრა შენ ჩემი დედა მას ტელეფონში ვიღე რა აგიცი და სკანდა თუ გამოხალდა რაღაცები ეგ რეგიონები ჩემი დედა რა მე არ შეგეშო თუ ჩემ დამიმართება ყველა რა თქმა უნდა მე ტელეფონში ნუ მიყვირი ხარ და ოქამო მე რეაგირებდი და გონორი ბიჭო როგორ დაიმსახურა ისე გემი ისე გელაპარაკებოდი და დოლიზე გავიდე რომ მაგარ ტელევიზორში და დოლიზე მეერეკოსო საერთოდ გააგებინაო თმაო ყველას ჩემი დედამ მაგრამ არ ამისმო და შენ გელაპარაკებდი და მე უნდა ვიყო შენ არ იციო რა მოხდაო ბიჭო ტელეფონში ნუ მიყვირი ხარ და ჩემი დედამ ყველა ეგ ვიკაცა უნდა ტელეფონში ნუ მიყვირი და არ მოხდა ყველა ხო ლარა ის ბერლინ ტელეფონში ნუ მიყვირი რა პოზი ჩემი გელაპარაკებდი Gracias.